მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Მე დღეს თქვენთვის მაქვს ასეთი თემა მოფიქრებული, რა ჩქარობს თქვენ ცხოვრებაში. Თუმცა ამ შეკითხვაზე ტაროლოგები ზოგადად ძალიან ხშირად შლიან ხოლმე ტაროს კარტს, მაგრამ მე პირველად ვაკეთებ დღეს ამას. Რა ჩქარობს თქვენ ცხოვრებაში? Ძალიან ესეთი აქტუალური შეკითხვაა, ხო? Ყველას გვაინტერესებს. Რა მოგველის, თუნდაც კარიერაში, პირად ცხოვრებაში და ასე შემდეგ. Რა გველის, რა სიტუაცია, რა მოვლენები, როგორ იქნება და ასე შემდეგ. Მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ დღეს. Როგორ ხედავთ? Ვიდეო აქტუალურია. Როგორც დღეს, ასევე ერთ თვეშიც, ერთ წელშიც და ყოველთვის როცა მნახველი ნახავს მას. ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ ტარო ეხლა. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? თქვენი მენტალური, თქვენი სულიერი მდგომარეობა. Აი როგორ ხედავთ აბა, ვნახოთ. ბოშოძენ ტარო, როგორ ხედავთ? Ехла. А მოვიდა თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები, რომელიც დაკავშირებულია თქვენს პირად საკითხებთან. Ეტვიანობა თითქოს ურთიერთობის დასასრული, მაგრამ და ამაზე განცდები, მაგრამ ჩემო კარგო, ნახეთ ყველაფერი როგორ კარგად ვითარდება. თქვენი სიმამაცე, თქვენი გაბედულება, რომ იყვენ, აი გადალახავთ აი ამ ყველაფერს, ეს იყო წარსული, ეს თქვენი წარუმატებელი სიყვარული და ეხლა უკვე ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. Თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი ინტუიცია კარნახოთ დიდ ბედნიერებას, რომელიც აი რო თქვენ წყალი გჭირდებათ თქვენ, ვინაიდან აი წარსულმა ურთიერთობამ ძალიან გადგინათ გული, ძალიან. Და ეხლა კი ეს ყველაფერი არის ძალიან სხვანაირად, დიდი ბედნიერება, რომელიც ანაცვლებს აი ამ წარსულის ძალიან ისეთ ძალიან დათრგუნულ მდგომარეობას, თქვენს ძალიან დათრგუნულ მდგომარეობას. Რო თქვენ აი წინა გრძნობებმა არ გაგიმართლათ, მაგრამ სამაგიეროდ ეხლა გაგიმართლებთ. ეს იქნება რო იტყვენ აი თქვენს, თქვენი გრძნობებისთვის, აი მალამო თქვენი გრძნობების სისავსისთვის, რომ აი სწორედაც რომ აი ეს გაკლდათ, გესმით? ეს ბედნიერება აკლდა თქვენს სულს. არის წარმატება, არის ბედნიერება, არის სრულყოფილება. Სრულყოფილება, მე მხედველობაში მაქვს ჰარმონია, სულიერი ჰარმონია. Ნახოთ აბა შემდეგ რას მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა, ნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. Მოდით ეს წარსული წავიდეს არ გინდა და დავტოვოთ ეს. Რას უნდა ელოდოთ აი ამ ურთიერთობიდან? Მოდით აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს კარტს. შევეკითხოთ ტაროს. Რას უნდა ელოდოთ აი ამ ურთიერთობიდან? Მოდით პირველ რიგში დავსვათ ესეთი შეკითხვა. მისი გრძნობები, ხო? Მისი გრძნობები. Ასე დავსვათ შეკითხვა, მისი ფიქრები, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Რას გრძნობს აი ეხლა? Რას გრძნობს? Აბა ვნახოთ. Რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება ეხლა თქვენს მიმართ? თქვენს მიმართ გრძნობს დიდ ინტერესს, დიდ ტოლვას თქვენს მიმართ. Აი რო იტყვენ, ძალიან უხარია, ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს და ცოტა არ იყოს ეს ათამამებს კიდევაც, იცით, რომ აი ეს ურთიერთობა თქვენთან, ის ძალიან კარგად და ბედნიერად გრძნობს თავს. ამას თქვენ აძლევთ ამის საშუალებას, რომ მან ესე იგრძნოს თავი. Მოდით ვნახოთ აბა მისი ეს ბედნიერება ზედმეტობაში ხომ არ გადავა. აი ამისი თქმის უფლებას მაძლევს აი ეს არკანი. ზედმეტობა, ხიბლი,
რამდენად ხედავს ხიბლს ამ პიროვნების მხრიდან ოშოძენ ტარო ამ ურთიერთობაში მე მხედველობაში მაქვს შემოკარგო რომ ის თავს ამ ურთიერთობაში გრძნობს როგორც უპირატესი როგორც თქვენზე მაღლა მდგომი მოდით ვნახოთ აბა ხომ არ არის ეს ხიბლი შემთხვევით ამ ურთიერთობაში იმიტომ რომ თქვენ კიდევ ვიმეორებ თქვენ აძლევთ ამის საშუალებას ნახოთ აბა როგორ გამოიყენებს ის ამ ურთიერთობას თქვენგან მიცემულ აი ამ დიდ სიყვარულს როგორ გამოიყენებს ნახოთ აბა რამდენად დააფასებს უფრო სწორად აი ესე რომ ვთქვათ როგორ დააფასებს ის ამ თქვენგან როტო ნაჩუკარ ამ დიდ სიყვარულს აი ჩემო კარგო ნახეთ აი როგორ დააფასებს ნახეთ როგორი მშვიდობიანი მთლიანად ღებულობს ის ამ გრძნობას და ალბათ გეცნობათ კიდევაც ეს ინ და იანის სიმბოლო რომ თქვენ აი ჰარმონიაში ხართ ჰარმონიაში იმყოფებით თქვენ ორივე თქვენ ორივე მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ კიდევ გვაინტერესებს რას გირჩევთ ტარო გასგეჩი თქვენ პირადად ტარო. აი თქვენ ამ ურთიერთობაში მოდით აბა ასე დავუსვათ შეკითხვა. თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა, ნახოთ ამოვიდა ორი კარტი მოყვა. Am nahot tkven amurtiertobashi. Tkven amurtiertobashi ro etqan ai ezlebit tavda viqebas, imiton rom tkven orive ertmanets azlebt amis sashualebas, rom iqot ai am tavda viqebashi, ai am grznobashi. Ro tkven tanamonatsili khart ai am dit grznobis. Ეს არის ერთგვარი თავგადასავალი. აი ამ დიდ გრძნობაში თქვენი თავგადასავალი. Და ნახოთ აბა როგორ განვითარდება, როგორ ხედავს პერსპექტივას, ამ ურთიერთობის პერსპექტივას, ტაროს კარტი როგორ ხედავს. როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ ურთიერთობას? ნახეთ ჩემო კარგო. აი ნახეთ. ყველაფერი კარგად იქნება. ისევ ამოვიდა ეს კარტი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. სიუხვე, სამყაროდან თანადგომა. ყველაფერი კარგი მოდის სამყაროდან და ეს ორივესთვის არის აი ორივესთვის არის იმხელა მადლი რომ აი არ ვიცი ამაზე მეტი უკვე აღარ შეიძლება. ეს ყველაზე პოზიტიური არკანებია ოშოძენ ტაროს დასტაში. მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ძალიან ისე ლაკონურად და მოკლედ კარიერაზედაც შევეკითხოთ ხო? თქვენი კარიერა, აბა რა ჩქარობს თქვენ ცხოვრებაში კარიერული თვალსაზრისით, აბა ვნახოთ. სიყვარულის სფეროში აი ასე გიმართლებთ და ვნახოთ აბა კარიერაში როგორ მოხდება. როგორც წესი სამყაროდან აი ეს საერთოდ არ ვიცი ეს სამყაროს დაუწერელი კანონია თუ რააცა ხო? როცა წყვილებს ძალიან უმართლებს სიყვარულში ხო? მათ არ უმართლებთ ხოლმე კარიერაში. ეს ძალიან ხშირია ასეთი შემთხვევა. ან პირიქით, როცა კარიერაში უმართლებთ, სიყვარულში არ უმართლებთ მერე. თუ როგორ ვთქვი, როცა კარიერაში უმართლებთ, ხო, მაშინ სიყვარულში არ უმართლებთ. აბა მოდით ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს კარიერას? მოდით ჯერ ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების კარიერა. როგორ უმართლებს? აი ამ დიდი სიყვარულის ფონზე როგორ უმართლებს, აბა ვნახოთ. ჩაფიქრებულ პიროვნებას როგორ უმართლებს კარიერა ამ დიდი სიყვარულის ფონზე ღმერთმა ხელი მოგიმართოთ აბა ვნახოთ მშვიდობიანი პასუხი იყო ძალიან ნერვიულობ აბა ვნახოთ აბა
ვნახოთ ამ დიდი გრძნობის ფონზე ჩაფიქრებული პიროვნების კარიერა მაინტერესებს. ჩაფიქრებული პიროვნების კარიერა. იცით რომ ვთქვა რომ აი ძალიან ისე რაღაცა წადი წარმატებას ვხედავ კარიერული თვალსაზრისით არ ვიქნები მართა მაგრამ იმდენი იქნება რამდენ ნუ რაღაცა კმაყოფილი იქნება მაგრამ უფრო შეიძლება და მეტიც ყოფილიყო გესმით უფრო შეიძლება და მეტიც ყოფილიყო ესე იგი ხომ ხვდებით რაც ხდება ის დიდ ყურადღებას უთმობს გრძნობებს და აი ის ენერგია რა ენერგიასაც უთმობს გრძნობებს და თქვენთან ურთიერთობას გესმის ის ნაწილი რომ დაუთმოს თავის კარიერას ხო აქაც ექნება უკეთესად მდგომარეობა მაგრამ ძალიან დიდი ენერგია მიდის გრძნობებზე მისი ენერგია მოდით ნახოთ აბა თქვენი საქმიანობა როგორ ხედავს ტარო თქვენს საქმიანობას ამ გრძნობების პარალელურად აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს კარიერას ამ გრძნობების ფონზე აბა ვნახოთ როგორ ხედავს რას უნდა ელოდოთ აბა კარიერაში აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტაროს კარტი აბა ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან ისეთ ფინანსური მდგომარეობა ამოვიდა რომ ორივეს არ გეყოფათ ეს შემოსავალი და აბა ვნახოთ თქვენი მხრიდან როგორი იქნება შემოსავლის წყარო ვნახოთ აბა ფინანსური არხები თქვენი მხრიდან თქვენ გიწევთ რაღაცაზე ბრძოლა თქვენს კარიერაში გიწევთ ბრძოლა აი ხო ხედავთ აი სიყვარული უშლის ხელს უფრო მეტ ფინანსურ წარმატებას გესმით აი ეს გაითვალისწინეთ შემოკარგო რომ პარალელურად იფიქროთ თქვენს ფინანსებზე და თქვენს კარიერაზე იმიტომ რომ თქვენი კარიერული წარმატება დაღმავალ გზაზე უფრო ნუ ერთი ყურადღება სჭირდება რომ ისევ დონეზე დადგეს ხომ გესმით და ამიტომ ფრთხილად იყავით ოშოძენ ტარო აი ასე ხედავს სამაგიეროდ სიყვარულში გაქვთ რო იტყვიან ძალიან მაღალი დონეები დაპყრობილი ორივეს ღმერთმა ქნას რომ ბედნიერება ქონოდეთ როგორც სიყვარულში ასევე კარიერაშიც და მოდით ბოლოს აბა შევეკითხოთ დაოჯახების პერსპექტივა არ გიკითხავს ხო ნახოთ დაოჯახების პერსპექტივა როგორი გაქვთ ოშოძენ ტაროს თვალით დანახული აბა ნახოთ როგორი ჩანს დაოჯახების პერსპექტივა ნახოთ როგორ ხედავს თქვენ დაოჯახების პერსპექტივას ოშოძენ ტარო ნახოთ როგორ ხედავს აი აქ ჩანს ამ ურთიერთობის დროს ნუ რაც ბუნებრივია ცოტა ეჭვიანობა რაც ბუნებრივია თანმხლებია დიდი სიყვარულის დროს ეს რომ არ იყოს მაშინ წარმოუდგენელია დიდი სიყვარული ხომ გესმით ცოტა ეჭვიანობა ამ ეჭვიანობასთან დაკავშირებით ჩუმი ნერვიულობა შვიდი აი თქვენთვის რომ ნერვიულობთ რაღაც აი ისეთი ნერვიულობა მაგრამ ეს ბევრს არაფერს არ უშლის ხელს ვინაიდან თქვენი გრძნობა არის დიდი და რო იტყვიან შემოქმედის მხარდაჭერაც გაქვთ ამ მხრივ და ვნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს დაოჯახებას აბა ვნახოთ აი ნახეთ შემოკარგო უკვე მესამედ ამოვიდა აი ეს არის შეყვარებულების არგანი და ეს არის თქვენი ჰარმონიულობის ჰარმონიზაცია სამყაროდან თანადგომა ყველანაირად ყველა დონეზე ფიზიკურ დონეზე სულიერ დონეზე ხომ გესმით აი ეს ორი სასწაული არგანი ამოვიდა ერთად
მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ბორმხრვი სიყვარული ქონოდეთ, აი ბოლომდე და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. აი ესეთი იყო ოშოზენი ტაროს ინფორმაცია, რა ჩქარობს თქვენ ცხოვრებაში. Zogadat kma qopili var dgevandeli informatsiit, rats oshozen taro mokvtsa. Es iqo mshvidobiani da siketis montani informatsia. No printsipshi visats ainteresebs kari, isa visats ainteresebs piradi sagitkhebi, pirad sagitkhebshi aris, rot umagles donese gamartleba da rats shekheba karierul tsarmatebas. Esets mogvarebadia, randomnatats rogorc kitkharit, chota uratgeba moklebuli tkvens karierazze da dautmet ragatsa uratgeba, rom roi tken amoikachos es tkveni finansuri da tkveni finansu, kho, tkveni karieruli ai sakmianoba. Meti araperi arari saciro. Ase damgvarat chveni dghevandeli sajaro gashla da dasasruls miuakhlovda meore dasta agarts artski da damtirvebe imdenat kargi informatsiebi tsamovida oshodan. Kho ase damgvarat chveni dghevandeli sajaro gashla miuakhlovda dasasruls minda gisrut bednireba kargat qopna da ghtis mparveloba. Gamoizeret taros arxi რომ არ გამოგჩით აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომ ეს დროდადრო იმართება ხოლმე ტაროს არხზე. Აგრეთვე არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა და ეს უკვე იცით თქვენ, როგორც ხდება მადლიერების გამოხატვა. ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ღილაკი და ლაიქეთ, მოიწონეთ. ეს არის ერთგვარი ენერგიების გაცვლა, გამოცვლა, მოწონება ტაროსგან მიღებულ ინფორმაციის სანაცვლოდ. Mindagis o petinire pe tahtis parvelba. Mama vas ce hoi trebuie.